სახელმწიფო შესყიდვების კეთილსინდისიერებით საქართველო ევროპის საუკეთესო სამეულშია და ევროკავშირის წევრ ყველა ქვეყანაზე წინ დგას. ევროპის ანტიკორუფციული კვლევების ცენტრის შეფასების 100 ბალიანი სისტემიდან ჩვენმა ქვეყანამ 88 ქულა მიიღო და 41 ქვეყანას შორის ისლანდიისა და შვეიცარიის შემდეგ მესამე ადგილზე გავიდა. აღნიშნული გამოწვეული არის იმ გადაწყვეტილებებითა თუ რეფორმებით, რომელიც სახელმწიფო შესყიდვების სფეროში არის დაგეგმილი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს გვექნება უკეთესი შედეგები, ვინაიდან გამჭვირვალობის კუთხით მიღებული იქნა უპრეცედენტო გადაწყვეტილება სახელმწიფო შესყიდვებში ბაზრის კვლევის ეტაპის გაელექტრონურებასთან დაკავშირებით შექმნილი არის MRS სისტემა, რომელიც არის აბსოლუტურად ქართული ნოუ-ჰაუ და ბაზრის კვლევები ჩატარდება სრულად ელექტრონული მეთოდით, რაც ფაქტობრივად გამორიცხავს ნებისმიერ კორუფციულ რისკს აზღავს 99%. სახელმწიფო შესყიდვების კეთილსინდისიერებით საქართველოს ისეთი ქვეყნები ჩამორჩებიან, როგორიცაა ჩეხეთი, ესტონეთი, ბელგია, ლუქსემბურგი, ბულგარეთი, დანია, საფრანგეთი, შვედეთი, ფინეთი და ნიდერლანდები. ჩვენი ქვეყანა 10-ზე მეტი ქულით უსწრებს საბერძნეთს, ლიეტუვას, კვიპროს, გერმანიას, ნორვეგიას, ირლანდიას და უნგრეთს. 20 და მეტი ქულით კი უკან ლატვია, რუმინეთი, ხორვატია, მალტა, სლოვაკეთი, პოლონეთი, სლოვენია, ავსტრია და იტალია ჩამოიტოვა. საქართველო არის გამორჩეული სახელმწიფო შესყიდვების კეთილსინდისიერების მაჩვენებლით და რეფორმა, რომელიც ეხება სწორედ სახელმწიფო შესყიდვების გაუმჯობესებას, ბუნებრივია კიდევ უფრო მეტად წაადგება ქვეყანაში სახელმწიფო შესყიდვების ეფექტიანობას. კორუფციის სიმცირით მსოფლიოში მესამე პოზიციის დაკავება მართველი გუნდის გაცხადებული პოლიტიკური მიზანია. სახელმწიფო შესყიდვებით კეთილსინდისიერი ქვეყნის პრემიერი ამბობს, რომ ეს რეიტინგი უკეთესი შედეგების წინაპირობაა. ეს არის იმ კონკრეტული ნაბიჯების შედეგი, რომელიც ჩვენ გადავდგეთ სხვადასხვა მიმართულებით, როდესაც საქმე ეხებოდა კორუფციასთან ბრძოლას და ერთ-ერთი ბოლო გადაწყვეტილება, რაც მივიღეთ, უკავშირდება სწორედ შესყიდვების გამჭვირვალობას, თლიანად გამჭვირვალე ხდება სახელმწიფო შესყიდვების პროცედურები. ბუნებრივია საისახება შესაბამის რეიტინგებში გაგრძელდება მუშაობა იმისათვის, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალედ იმუშაოს საქართველოს მთავრობა. ევროპის ქვეყნებში კორუფციის რისკის მიზეზებისა და ტენდენციების შესახებ ვრცელი ანგარიში ევროპის ანალიზისა და პოლიტიკის ინსტიტუტის ჩართულობით მომზადდა. მონაცემები ევროპის ანტიკორუფციული კვლევების ცენტრმა გამოაქვეყნა.